მოგესალმებით მეგობრებო. ჩვენ გახლავართ board game-ების კლუბი სამარსეთ ქუთაისი და წარმოგიდგენთ შემდეგ ვიდეოს. მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ დავწერთ ახალ ისმენის სახელად Into the Cosmos. Into the Cosmos. Power Legendaries უახლესი ამ დროისთვის expansion-ი. Into the Cosmos. გავიჭერით უკვე კოსმოსში, გავწვით დედამიწის ფარგლებს, პრინციპში მანამდე Guardians of the Galaxy-ს მიმართულებით კი ვიყავით, თუმცა წაჭრილი, მაგრამ ეხლა საერთოდ გავწვით ყველაფერს და გაცილებით უფრო რთულ და კომპლექსურ mastermind-ებთან გვიწევს ბრძოლა. Ну, ам expansion-ში ყავს გმირების კიდევ საკმაოდ ბევრი გმირი ყავს და უბრალოდ ორი ძირითადი მიმართულება აქვს ჯგუფური ჯგუფების სახით ამ გმირებს, ესაა Avengers-ები და ესაა Guardians of the Galaxy-ის წევრები წარმოადგენილები. Ну, Guardians of the Galaxy-დან იქნება Yondu, Nebula და Philavelli და Avengers-ებიდან ნახავთ ვინები არიან წარმოადგენილები. Shards ბრუნდება თამაში, ანუ ეს გახსენებთ, რომ ეს არის ანატეხები, ხო, Infinity Stone-ების ანატეხები, კი ბატონო. და ნუ ესენი გვაძლევს პლუსად შეტევას ჩვენ და პლუსად სიცოცხლეს mastermind-ებს. თუმცა დამატებული არის ახალი keyword-ი Burning Shards, ეს ნიშნავს, რომ შეიძლება ჩვენი ეს ანატეხები, ასე ვთქვათ, დავწვათ, გადავაგდოთ, დავასტისკარდოთ, არ გამოვიყენოთ როგორც შეტევა და შემდეგ გავაკეთოთ რაღაც ability, რომელიც აქ ამ თუ იმ გვირს. Danger Sense ბრუნდება თამაში Spider-Man Homecoming-იდან და Danger Sense-ი აქვს ვილენებსაც ამ შემთხვევაში Thanos-ის Black Order-ის წარმომადგენლებს, რომლებიც ძლივს და გამოჩნდნენ ჩვენთან როგორც ვილენები, ამაქამდე მხოლოდ ვიყენებდით როგორც პრინციპში როგორც ვილენები ვიყენებდით, თუმცა ვილენ expansion-ისთვის. ეხლა უკვე არა, გმირებადაც ხო ყავდა, Proxima Midnight-ი გმირადაც ყავდა ჩვენ Secret War-ში, თუმცა ახლა უკვე ცალსახად არიან როგორც ვილენები წარმოადგენილები. ამ expansion-ს ემატება ორი მნიშვნელოვანი keyword-ი. ერთი არის Celestial Bulls, ვილენებად წარმოადგენლები არიან Celestial-ები, რომლებიც არიან მილიონი წლის ასაკის, ასე ვთქვათ, და განსაზღვრული ძალა აქვს, მათი დამარცხება რეალურად წარმოუდგენელია, თუმცა თუ ჩვენ ანუ გავთავხევდებით და შევებრძოლებით მაინც, რაღაცა წავარტყამთ ერთი ორს, მოიხივლებიან ჩვენი სიმამაცით და როცა ისინი ჩვენს ვიქნები ფაილში აღმოჩნდებიან, რაღაც დამატებით ბონუსები გვექნება წელი თამაშის განმავლობაში. Contest of Champions. ეს არის უმნიშვნელოვანესი, ასე ვთქვათ, ამ დღევანდელი ჩვენი თამაშისთვის keyword-ი, რომელიც ნიშნავს, რომ Grandmaster-ი და სხვა უხუცესები, სამყაროს უხუცესები, რომლებიც არიან, ნუ, რეალურად უკვდავები, მათთვის ჩვეულებრივი მოკვდავები არიან სათამაშოები, ასე ვთქვათ, და ხშირად აწყობენ ხოლმე ჩემპიონების შეჯიბრს და ამას გამოხატავს უბრალოდ Contest of Champions keyword-ი. ზოგიერთ ვილენს და mastermind-ს აქვს ასეთი ძალა, Contest of Champions-ი გააკეთე, თქვა, წვანე კარტზე. ვაკეთებთ ეს რაღაცა თვითონ მოთამაშემ უნდა გამოავლინოს ერთი პარათი, ან თავის ხელიდან, ან ნათამაშებიდან, ან და თავის დასარიგებელი დასტის ზედა კარტი. შემდეგ თავიანთ, ანუ მოკლედ თავიანთ contest-ის scores, ანუ და ციფს იტყვის, რომ ეს იქნება იმ ბარანა გამოდენილი ბარათის ღირებულება და თუ იწვანე ბარათია, ეს ღირებულება გაორმაგდება. ანუ ციფს დაასახელებს მოკლედ თავისი გმირის ფასისას. და ამით ეს ფასები ამ ფასებს ვადარებთ ერთმანეთთან, mastermind-ი შესაბამისად მე ან ვილენი გააკეთებს იმას, რომ გმირების დასარიგებელი ბარათი დასტიდან ზედა ორ ბარათს აიღებს და ნუ რომელიც იქნება ყველაზე მაღალი ძალის მომცემი, იმას ის იქნება მისთვის contest score-ი. და შემდეგ უკვე ანუ წაგებას და მოგებას, ანუ მოიგებს მხოლოდ ის მოთამაშე ან ის ვილენი ან mastermind-ი, რომელსაც ექნება ყველაზე მეტი ძალა, შეიძლება თანაბრად კონდეს და ისინი იქნებიან მოგებულები და ვიღაცა იქნება წაგებული. წაგებულზეც და მოგებულზეც რაღაც კონკრეტული ბონუსი ან მინუსი იქნება შესაბამისად. კი ბატონო. Cosmic Threat-ი, ნუ, ბრუნდება თამაში ჯოულებრივად Fantastic Four-დან. ეს ნიშნავს, რომ ზოგიერთი ვილენი არის ძალიან დიდი ძალის და მათ აქვს Cosmic Threat-ები, მაგალითად Cosmic Threat-ი ლურჯზე, შეგიძლიათ რომ ერთხელ სვლაზე ლურჯი კარტი თამაშო და ამ ვილენს, ამ mastermind-ს დააკდება -3 სიცოცხლე. ესაა სულ ჩვენი keyword-ები, რომელიც ამ თამაშში შემოვიდა, სიახლეები და დღეს ჩვენ გადავწყვეტთ ებრძოლოთ პირველი
Grandmasters. Grandmasters ახ ის ათის წელს ხლა ყოველთვის განვლადობს Elders of the Universe ანუ სამყაროს უხუცესებს. Master Strike-ზე reveal the top card of the hero deck, then put it back. ანუ გახსენითო hero deck-ის ზედა კარტი და დადებით თავის ადგილზეო. შემდეგ მოხდება Contest of the Champions ამ კარტის ფერისთვის. Да, ძალიან чуდი რა თქმა უნდა. Each player that loses gains a wound. If the grandmaster wins, he gains a shard. ესე იგი, ყოველ master strike-ზე ნახულობთ hero deck-ის პირზე და კარტს და იმ კარტის ფერისთვის ხდება contest of conferit ხდება contest of champions. მერე ვინც წააგებს, ყველა მოთამაშე იღებს wounds და თუ grandmaster-ი მოიგებს, ის აიღებს ერთ shards, ანუ ნატრიხს. ანუ 10 შეტევას უნდა აგიროს. და ახლა ნახოთ სქემა, ნუ თავისთავად ეს არის Contest of Champions. Setup-ში გვაქვს 11 twist-ი, დავუმატეთ 1 დამატებითი გმირი და შემდეგ 11 random ბარათი hero deck-იდან ჩავდეთ როგორც contest row, ანუ contest-ის რიგი ასე ვთქვათ. Twist-ზე 1-დან 4 twist-ზე KO the leftmost card from the contest row, then Contest of Champions for that card's color. ესე იგი, და KO-დება ამ უკიდურეს მარცხენა ბარათი contest row-ში, რომელსაც ახლა გავშლით და შემდეგ მოხდება contest of champion-ი იმ ბარათზე, იმ ბარათის ფერზე. თვითონ მოთამაშე რომელიც ააგებს და დისკარდებს ბარათს და თუ mastermind-ი მოიგებს, wounds დაუდებთ ამ სქემას, ამ სქემის გვერდზე, როგორც ბროტების გამარჯობა, evil triumph. მერე 5-დან 8 twist-ამდე მოხდება იგივე ეფექტია უღონდ contest-ში, მოსა მონაწილეობს ბონოტება ამოიღებს 4 ბარათ hero deck-იდან. და twist-დან 9 twist-ზე 9-დან 11-ამდე იგივე ეფექტი მოხდება, მაგრამ ბროტება მოიღებს 6 ბარათს და შესაბამისად დააჩებს უკეთესოს. ბროტები მოიგება, როცა 6-ჯერ გამარჯვებენ ისინი აი ამ ჩემპიონატზე, რაც რა თქმა უნდა რაც არის ძნელი შესაძლებელი მათთვის. კარგი, ცოტა ხანში ახლა დავალაგებთ contest rows და დაგიბრუნდებით. კი ბატონო, contest of row წარმოდგენილია. პირველი ესე კონტესტი მოხდება შავ ტექვარაზე, მეორე ყვითელ ბარათზე, მესამე მწვანე ბარათზე, მეორე შემდეგ ლურჯ ბარათზე, შემდეგ შავ ბარათზე, წითელ ბარათზე, მწვანე ბარათზე, ლურჯ ბარათზე, ლურჯ ბარათზე, ყვითელ ბარათზე და ბოლოს კიდე ყვითელ ბარათზე. კარგი, შეგვიძლია დავიწყოთ. შუბან 11 კარტი უნდა იყოს ესეც. აბა რამდენი ახლა? 3 6 9 ოკლედა შემდეგ ადამიანი. კარგი, პირველი ვინც შემოდის ჩვენს ჯგუფში, ჩვენს hero deck-ში, ეს არის Ronan the Accuser, Universal Weapon, სამი ღირებულება აქვს, tech card-ია, gain a shard და burn two shards, draw two cards. შემდეგი არის tech card-ი ასევე Star-Lord-ის, რომელიც ჩავთვლით თავისთავად დავამატეთ. Galadriel-ის galaxy-დან implanted memory chip. Tech card-ია, artifact-ია და ერთხელ სულაზე შეიძლება draw card-ი გააკეთო. ისევ Star-Lord-ი ლურჯი ბარათი element guns 4 ღირებულება აქვს, artifact-ია ესეც და ერთხელ სულაზე შეიძლება ერთი shard აიღო. შემდეგი შემოდის Adam Warlock-ი Transmute Matters, წითელი კარტია, Avenger-ია, სამი ღირებულება აქვს, gain a shard და burn two shards half the cost of the hero in the HQ this turn. Round the cost up. ესე იგი, shards იღებ და თუ all shards the bears გავაკეთებ, ანუ დაწვავ, შეგიძლია ერთი გმირის ფასი განახევრო HQ-ში ამ ფლაზე. და ისევ Ronan the Accuser-ის universal weapon. ისეთ ბარათები ამოვიდა, არც ეს რაფერი არ აქვს უყურე. შენ შეტევა და ისე რაც არ აქვს. ხო, შარდები, შარდები დაგებებია, განაცერები და არტიფაქტები. კაი, დაიწყოთ თამაში. მე გონი ან ძალიან შეათია მასერები. მე როგორ შედავ? უცო გაგუჭდება. მე გონი ძალიან გაგუჭდება, მაგრამ ნახოს. კაი. შენ დაიწყო თამაში? დაიწყო თამაში. აი, პირველი. მე ვინ შემოდის? ეს არის ჰენჩმენი. ეს არის სიდერა მარის ბრიჯ ბილდერების ჰენჩმენები. ესენი არიან ესე იგი რაღაც ავტომატონები, ანუ რობოტები, რომლებიც რომელიღაც რასამ დატოვა და ისინი აკეთებდნენ ხიდებს სამყაროებს შორის თუ სწორად მახსოვს.
Ambushe after enters the city. If there is a villain on the bridge, that villain and these henchmen each gain a shard. Otherwise, move these to the bridge. Ta mere KO one of your heroes. Fights. Me standardulad ვიზღებ. არაფერი განსაკუთრებული. Სოჩო მოყვანე. Bridge-ზე შევიდეო, თვითონ თქვა რომ bridge-ზე შემიშვით. Bridge-ზე სა bridge-ი ეს. აუ, bridge-ი იქეთა. მასალ. 4 ფული და 2 შეტევა. ავიღე ამას. და დაასრულე ამ ჩემს. ბატონო. შემდეგ შემოდის ნებულა. Tech-card-ია illusion device, 2 შეტევა აქვს, ციფრა გამოსა შეტევიან ვიღაცა. Tech-card-ზე choose another player unless that player reveals a red hero, take one of their shards or rescue a bystander from their victory pile. Nebula როგორც ყოველთვის მაინც ბოროტია, ან 2 შეტევა tech-card-ზე შეგიძლიაო 1-1 shard-ი მოპაროს მომთამაშესო, ან და მის victory pile-ში არსებული bystander-ი გადაარჩინო შენ. შემდეგ არის master strike. Master strike-ზე მოგიხსენებთ მაგათა შემდეგ რაღაცას. ნახულობთ ზედა პარადს. წავაგეთ აღიარე. ეს არის tech პარადი და 6-იანი გერებულების შანსი არ აქვს ამის მოგების. ჩაგვარ პირდაპირ ამას. ხო, მეც არაფერი არ მაქვს, აჰა, გამოვავლინე მეც ეს პარადი. რომან გამოვავლინე ეს პარადი თავისთავად. ეს ორივე პარადი მიდის უკან დასარიგებელი ბარათების მოიგო მასტერმაინდმა სალსახაც და შესაბამისად ვიღებთ ჩვენ თითო გუნდს სალსახაც სასაც ვერ ვიტყვი მე ამაზე ანუ ხელში და შეოდეს მე გუნდი აგიღია ხელში პირდაპირ დასარიგებელი თო კარგი მე მაქვს 3 შეტევა და 3 ფული დავამარცხებ ატებსემულ სიდერა მარის დაუშვებ აქ ერთ გმირს დავაქეიოებ და სამ ღირებულებით ავიყვან ამას რონა the accusers. შემდეგ შემოდის ფილაველი მარტირ მწვანე კარტია, სამი ღირებულება აქვს, ორი შეტევა აქვს და if a player would gain a wound, you may discard this card and gain two shards instead. გადასარევი ბარათია ეს. უცხინვალესი ბარათია შეიძლება ის. ჯერეთი ის რომ სამი ღირებულებია ბარათი, გაძლევს ორ შეტევას, უკვე მაგარია. მეორე ის რომ თუ გუნდს იგებო, შეიძლება დაადისკარდო ეს ბარათიო და აიღო ორი შარდიო. ანუ რა ღირებულება შეტევაში არაფერს არ აქვს. და შენთვის შემოდის Black Dwarfy. Black or Thanos Black Order is წევრი. 4 სიცოცხლე აქვს, Ambush და Danger Sense 2. ესე იგი, ერთად ეხმარება Black Orders და Masterminds. თუ მას ესაა, ამ მოვა ვითამაშეო. ანუ, ნახულობთ ზედა ორ ბარათს. ეს არის სიკერა მარისი და ეს არის კორვუს კლეივი. ჩავდოთ ასე. და კი ბატონო, შემდეგ მოხდება ის, რომ არაფერც, ანუ უბრალოდ 200-ზე მომატება ამასაც და იმასაც. ჩვენ თვითონ რომ მაგას მაინც არ ხონდა, ვეკლაუდით, მეტი არაფერი არ ხდება. შეიძლება ითამაშო. 4 ფული. 1 შეტევა. ისეთ მეორე შეტევა სადაა? მეორე შეტევა დავადისკარდე. ანუ დავადისკარდე, იმას კი არა დავადისკარდე, იმას გამოავლენ და იდებ ისევ ხელში. 2 შეტევა. 4 ფული და 2 შეტევა. გინდა შენ ამას კიდე? არა, არა, იყიდე, თუ რამის ყიდვა შეგიძლია, იყიდე. ისევ ამოვიდა ნებულა. და დაახ 2 შეტევა. არის შემდეგი შემოდის ისევ სიდერა მარის ბრიჯ ბილდერები და ეს მიყავს პიდაბი ბრიჯი. მე მაქვს 5 სიდერა რეკრუტი და 1 შეტევა. 5 რეკრუტაც ყველაზე კარგი რაც შემიძლია გავაკეთო, ვიყიდო ნებულა რომ 2 შეტევა აიღო რეალურად სააც. მე შევშურე სამწუხაროდ. შემდეგი არის იონდუ.
წითელი ბარათია, Interstellar Hunter-ი. ერთი შეტევა აქვს Dangerous-ს 2-ი აქვს წითელი ბარათზე. თუ Dangerous-ით გამოავლენ Mass Strike-იო, Draw Card-ი გააკეთე. აი, შემდეგი შემოდის ჩვენს კალახში შემოდის Corvus Glaive-ი. Ambush-ზე Dangerous-ს 3 აქვს, რომელიც ეხმარება ყველა Black Order Villains-ს და Masterminds და Corvus-ი დიჭერს Bystanders-ს, რომელიც გამოვლინდება ამ გზით. ნახოთ, ვინ გამოვლინდება ამ გზით. Scheme Twist-ი, Master Strike-ი და Ebony Maw. როგორ დავალაგოთ ახლა ჩვენ SN-ის Scheme Twist-ზე რა ხდება? იმას ვაგდებთ და ვიღებთ ერთს, კაც ვაგდებათ ეს კარტებს ერთს, ხო? Master Strike-ზეც ხდება ბუნდის აღება. შეხვარა მოხდა ახლა ბუნდის აღებაზე 8 დის კარტებს ხარც? არა, მაგრამ აი, ანუ მაშინ ახლა შევიყვანოთ Master Strike-ი, შემდეგ შემოდეთ Master Strike-ი, რომ იქნებ შენ ამოგივიდეს და ბუნდი არ აიღო. Ну, я теперь ещё лево. Вот я стала так вот. Они вот сейчас. Кай. Боро самоде с кимчуси, хо? Да. Аба. Пашуве давле. Да. Ну, майнц да мохтес ази. Кай. Витамаш. А, чем витамаши, хо? ორი შეტევა. აი, არა უშავს. ესე იგი, ორი შეტევა, სამი შეტევა, ოთხი შეტევა. ამას უკვე აღარ აქვს Danger Sense-ი, მაგის მოკლა შემიძლია, მაგრამ ამის მოკლა ჯობია, იმიტომ რომ ეს მე რე იდებს იმას, რა ქვია, shards, მაგრამ ისე shards-ზე დაიდო რა პრობლემა. როტო იდებს shards? მასე უწერია. თუ bridge-ზე არ ვიმეო, მაშინ shards დაიდებს. თვითონ ამ bridge-ზე. აა, ხო. ნუ მოკლას Black Order-ის წევრი. პატიცემული Black Dwarf-ი. არა, ვერ მოკლა, მე მგონია ამას ჰქონდა Danger Sense 3 და იქ ამოვიდა ერთი აა ესა რა ქვია, ვილენი, ანუ მოუმატა, შესაძლოა ხუთი გაქვთა. ანუ ვეკრა მაგას და მოკლა ისე მომც. და ეს დამაკეიებებს ერთ კარტს, მოდი ამჯამად დამაკეიოთ ერთ შეტევა. და სამი რეკრუტით მე ავიყვან აა მოდი ეხა წავიყვან ისე ამასავე. ამოვიდა ადამ ორლოკის წიწვანე ბარათი, regenerative cocoon, 4 ღირებულება აქვს. To play this, you must discard a card. When you draw a new hand of cards, at the end of this turn, draw 2 extra cards. ანუ ეს ვითამაშაო, კარტა დაადისკარდო და შემდეგ ფაზაზე ორი დამატებით ბარათი აიღო. ახლა ჩემ სულაზე ამოვას, kim twist-ი. შენ სულაზე ამ მქონდეს, აი ის კარტი იქროდეს. და მაგ შემთხვევაში და გამოვალინა. მოდი მიყვეთ რა ჯერ. Scheme Twist-ი ამოვიდა. როგორც ვიცოდით. Scheme Twist-ის შედეგად მაგეთეთ ასეთ რაღაცას. პირველ Scheme Twist-ზე ვაკეიოებთ უკიდურეს მარცხენა პარადს. ეს არის ტეკ პარადი და შესაბამისად ტეკ პარადისთვის მიდის ახლა Scheme ისა კონტესტორ ჩემპიონს. ჩვენ უნდა ნახოთ ჩვენ ხელში არსებულ Scheme ტეკ პარადები. და გამოავლინოთ. ერთი რა მაქვს? თუ არ აქვს, მაშინ რომელიღაცა ერთი, რომელიც ყველაზე მაღალი ღირებულების გაქვს. მე მყავს სამიანი ღირებულების, ანუ 6 ხდება ჩემი ბარათი. შენი 4 ხდება. ეხლა ნახოთ ზედა 2. 4-იანი და 3-იანი, ანუ 6-იანი ხდება ესეც. ეგეც 6. ნიშანზე რა ხდება? ანუ ჩვენ ვართ გამარჯვებულები, მე და მასტერმაინდი და მე და მასტერმაინდი გავიმარჯვეთ, მაგრამ ესენი ოლივერა თუ ბინდის ქვეშ. მაგრამ წაგებული შემთხვევაში რა ხდებოდა? ერთ კარტ ადისკარდებდი მე მგონი, ხო? ამას არ ვადისკარდებ. ვიცი? ამას და დასკრიბი. ხო, მაგრამ მასტერმაინდს მოიგო. შესაბამისად მასტერმაინდს ახალ მოიგო. ევილ ფრაინფი უნდა დავდოთ გვერდზე. შენ ადისკარდებ კარტს. მადლობა. საფრთხეა, ასე მოუწია აქ. ეს არ მიიღო დავლენ, მაგრამ მოუწია. არა, მე გუნდი ამადისკარდებია და იმას. აა, ხო. და ეს схема დაუდეთ გვერდზე როგორც EU Triumph. თამაში. მე თამაშობ Artifact Star Lord და each turn, არა, one per turn gain a shard. მომეჩა. ერთი ნატეხი.
სამი ფული ერთ შედევა. არა? სამფულად მე შემელია ეს არის danger sense 2. Sense 2. ორი. ინსტიტუტო ამას. ეგ გადო ბარასა შეგვიძლია ვენ ორი შარტი გააკეთო და გაანახევრო. ა დრო შარტს გადო. თუ უკეთ ეს. ორ შარტს უნდა ხარჯა, შეგვიძლია მე ნებისმიერი ბარათის ფასი გაანახევრო ინფლაციას. ამოვიდა Starlord's Legendary Outlaw, ცითელი ბარათია, ორი ღირებულება, choose an artifact any player controls with a once per turn activity, play a copy of one of those abilities. კი ბატონო. Action გამოგადგება. შემდეგი შემოდის Mass Strike. ნახულობთ ზედაბარათს, რომელიც არის tech ბარათი და არის 8 ღირებულების შანსი არა გვაქვს დაჩი რეალურად. ანუ ორ ბარათს მიდის ქვეშ და ორი და ორი გუნდს ვიღებთ ჩვენ. დამასვალე. დავაგეთ. ესე. და კიდე თვითონ თუ გუნდი. ეს უნდა მე უნდა მოვიშოთ. მე ვერ ვნახე KO ბარათი და. კაი, მე მაქვს 4 რეკრუტი, ერთი შეტევა და კაი, ერთი ნატეხი ავიღოთ და 4 რეკრუტით შემილია ვიყიდო ლეგენდარი აუთლოს ვიყიდი აგე. და ჩემი რო შენი ძალები გამოვიყენო მეც, ხანდახ. შემდეგი შემოდის ნებულა ტექ ბარათია ruthless cyborgი ორი რეკრუტი აქვს. Whenever you take any number of shards from the villain mastermind or other player this turn you may KO one of your cards or a card from your discard pile. გადასარევი ბარათია მამ. ოღონდ შენ თუ ამას არ იყიდ ისე აზრი არ აქვს. აი ამას, იმიტომ რომ ნახე რა გეუბნება, როდესაც შენო არა აღმშენდა, როდესაც აიღებო ვილენისგან მასა, ან პრინციპში ისაა შეგილია. ვილენისა მასტერმაინდისგან ან სხვა მოთამაშეს მოპარავ, ერთ იმას რა ქვია, მოპარავ რა აიღებო ერთ ნატეხო, შეგვიძლია დააქეიო ბარათი ხელიდან ან დისკარდ ფაილიდან. აი ეს მოგეხმარება ვუნდების იმაში, ვუნდების ამბავში. აი, შემდეგი. ხომ არა, მე არ მინდა ასე დამპლური გიზიავად. რამშენობა მასტერმაინდს შეგიძლია წაართვა და ვილენს. ებონი მო შემოვიდა ასევე თანოსის დამქაში, შვილი. ემბუშს აკეთებს Danger Sense 3-ზე. და ოღონდ კეთება, აი უნდა აირჩიო ვილენი Master Strike-ian Scheme Twist-ი. შემდეგ გააკეთო Danger Sense 3, რომელიც დაეხმარება და play all the cards you reveal this way of the type you choose. იასნია ვილენები არ გვინდა მაგრამ ერთ შემთხვევაში Master Strike-ზე გავაკეთოთ ჩვენ მოდი Danger Sense. იმიტომ რომ გეუბნება იცი აიჩიო ან Master Strike-ი ან Scheme Twist-იო და ან და ვილენიო. და მე თუ ამოვა რომელსაც აიჩიე სამი ბარათიდანო სამი უნდა ვარახოთ. ყველა ითამაშეო და სამი ვილენი თუ ვითამაშეთ გავგექცევია. ამიტომ ჯობია Master Strike-ი აიჩიოთ. ორი გასულია უკვე და ასე ჩქარა და მე შემოვა ხა და დავიჯერე. არც ერთი არ შემოსულა. კი ბატონო. კიდევ კაი Scheme Twist-ი აქვს. მოდი ეს იყოს აქ. Scheme Twist-ის შემდეგი არის ყვითელი ბარათი. ხო, ყვითელი ბარათი არა გვაქვს. ანუ პედაგოგი წაგებული გვექნება და ამიტომ პედაგოგი წაგებული არ გვექნება, პრინციპში არ თუ ყვითელი ბარათი არ მომვიდა. მაგრამ იყოს მაინც ქვეშ. მე მგონი ჯობია ჯერჯერობით იყოს ქვეშ. კაი, შენი სვლა. კაი. ა თუ ხო შენი სვლა რა, მე ჩემი სვლა იყო, უკვე და შენი სვლა. პირველ რიგში შორტს ავიღებ. მე მე ვთამაშე ფასზე. ორი შეტევა და 4 რეკრუტი. ეს არ შევობ. ნელა. ეს შევობ და ასეთ რაღაცას. ამ ბარათის ათამაშში უნდა დაადისკადო ერთი ბარათი. შემდეგ სვლაზე აიღებ ორ დამატებით ბარათს. მითხარი რომელი რა გახსოვს და გეტყვი. ეს ხუთ შეტევასაა? არც ერთი არა ხუთ შეტევას, იმიტომ რომ Master Strike-ს თქვით და შესაბამისად არ ამოსულია Danger Sense-ზე, მაგას Master Strike-ი. ანუ 4-სა. ანუ შეგიძლია მოკლა. ანუ შემენია მოკლა, მაგრამ გვაჭყობ შენ ამის. რა თქმა უნდა, გვაჭყობს, უნდა მოკლა. კაი, ماشي, მაგას მოკლა. ამოშარჩაც და ხარ. ხო, მაგ შემთხვევაში. და fight KO one of your hero. Mhm. დავაკეიო რეკრუტს.
და 4 რეკრუტად. იყიდი? იყიდი. მოდი ამას ვიყიდი. კი ბატონო. შემდეგი ჩემოვიდა მწვანე რონინი. Ronan უბრალოდ rally crew warriors ორი რეკრუტია whenever you rescue a bystander this can gain a shard. და პლანეზე rescue a bystander. Okay. აი შემდეგი ბარათი ეს არის black dwarf-ი, როგორც უკვე ვიცოდით, რომელსაც რომელიც აკეთებს ორ danger sense. Danger sense-ზე გვახსოვს, რომ აქ არის ერთი skim twist-ი და ერთი collector-ი, რომელიც წითელ ბარათს აკეთებს contest of champions. აზრი აქვს, skim twist-ი იქნება თუ რა იქნება? არა, აზრი. აი, იყოს ეს. კარგი. ეხა ამათ აქ ყველა თითოეთო სიცოცხლით მეტი. დავიიღებ 6 პარადს, აქედან ერთი უეჭველი გუნდია. ეს მომცემს ერთ დამატებით შარტს. შემიძლია ორი შარტი დავწოდო ორი ბორი კარათი ავიღო, მაგრამ არაფერი სახარბიელო მეველოდება იქეთს. ამიტომ არაფერს დავშვების 3 რეკრუტი და ერთი შეტევა მაქვს. 3 რეკრუტი შემიძლია ვიყიდო რა თქმა უნდა ეს პარადი. როკლე საიბორგი და შემოდის ფილაველის ლუ ყვითელი ბარათი, აი ყვითელი ბარათის გამოშთა Quantum Sword. ორი შეტევა აქვს და თუ 4 შარდი გაქო, ორი შეტევა აქვს ზებიდან კიდე. ცუდი ბარათი არ არის, თუ შარდებს დააგროვებ ბევრს. მაგი მე უნდა მოვანდო. კი ბატონო, შემდეგი შემოდის კოლექტორი, როგორც უკვე ვიცოდით. Elders of Universes წევრია. Contest of Champions, წითელი ბარათი. ანუ წითელი ბარათი ვაკეთებ Contest of Champions. Each player that loses, მოდი დავიწყოთ, ახლა that loses, gives the collector one of these things that he does not have yet. A shard, a bystander from the victory pile, a green hero, a yellow hero, a red hero, a tech hero or a range hero from the hard hand or discard pile. The player of your choice gains one of the captured heroes. Put the rest on the bottom of the hero deck. Кай. ესე იგი, გასგეუბნება, იცი? თუ წააგეთო contest of champion თვითბარაცეო. უნდა მივცეთ collectors an shard. მაგრამ თუ ერთმომისა shard, მეორე სხვა რაღაცა უნდა მისცეს. და ან გმირი უნდა იყოს, ან რაღაცა მსგავსი ხელიდან ან discard pile. რაც ძალიან ცუდი რა თქმა უნდა. ამინა მაგას დაგიო. ასე ამინა, მაგრამ ნახოთ. ანუ ციტელი ბარათი არა აქვს ხელში არც, უბრალოდ უნდა ვეცადოთ რომ მოუგოთ ზალით. მე ზალა მაქვს 4-იანი ხელში სულ. მე 3-იანი. მეცა? ანუ და უნდა გავიმართლოს რომ მოუგოთ. 1-იანი. ანუ 5-იანი. 5-იანი. 6-იანი აქვს და ციტელი ამოვიდა თან, ანუ 10-იანი. ანუ უეჭველი დავა. აუნდა ფულს. მე არის. კაი. შენ რა შეგელია რომ იცე? მე? მარტო გმირი. თან წვენ გმირი, ხო? და თან შეგელი რა გმირია? ხო. მე რაფი რა შეგელია შარდის ფინცერვის გარდა. მე შარდი მაინც ხომდეს. ეხა იღებ შარდს შენ ვინცებს შენ შვალს? შენ შვალს ვიღებ და მე. მაგრამ ჯერ ეს მოქმედებს და მე რა მოქმედებს მაგრამ. ხო. როგორც აი მეც ჩანდაბა რა მაგას რომ მოკლა მე მაგას ხო ვერავარჩენ კი მაგრამ მაგის მოკლა 7 დღეს ხარ და რა ვარ მოსაკლავე მაგის მასალია მიდი არ ვითამაში? ჩემი თამაშია? არა კა კა ვაკეთ თუ გვე სამ ფული ორი შეტევა აჰა სამი ფულით ისევ რომ უნდა კიდევ შემოდის და შემდეგ ბარათი არის skim twist skim twist და skim twist-ზე შვებით შემდეგ რაღაცას ყვითელი ბარათი ქეიობდება და ყვითელი ბარათზე იქნება contest of champion არა ყვითელი ბარათი ეც არა ყვითელი ბარათი მაგრამ ყველაზე დიდი რაღაც აქვს უნდა ჩამოვიდეს მე მაქვს 4-იანი მე 4-იანი
ბედი არა გვაქვს მამა. და ყვითელბარათი ამოვიდა ესეც. არა, არა, არა. 16 გა. აი, ესეც დაედო გვერდს. თვითონ თუ მართ უნდა დავადისკალოთ მე და შენ. კიდევ კაი, საში მყავს ფული. არა, შეტევები 3 მიგრონება, 3 შეტევები. რეპსოშო, 3 შეტევები შეიძლება, მაგრამ შეიძლება შემდეგზე ქნა ფული ჯობია დავადისკალო. მაგრამ იცი რა მყავ მაგ ხელში? ინაი რაღაცა მაგ. რო ამის კიდვა შემედია. მაშინ შეიძლება დავადისკალო. იცი რა, აი ამის გამო. ხო, გავი. აი 1 2 3. ნო, მაშინ მე ფულს დავადისკალებ. იმიტომ რომ საკმაოდ დიდ შეტევებზე ავდივარ. კაი, დავიწყებ მე თამაშს. აა ორი რეკრუტი და შენ ზარას, შენ ზარას გამოყენებას ვირჩევ და ერთ დამატებით შარტს ვირჩევ. ვირებ. აა შემდეგ აა კიდე ერთ დამატებით შარტს ავიღებ. აა მერე ორი შეტევა, სამი შეტევა და ერთი რეკრუტი. ანუ სამი რეკრუტი და სამი შეტევა მაქვს. ექვს შეტევაზე ავდივარ. ექვს შეტევით ამას ვეკრა, მაგრამ სამაგიეროდ ებონი მო შემილია წავაყრა. ფაიცერა. რა ფაიცა, რა ფაიცა, ფაიც. ებონი მო მოკლაც. მაგას რო ფაიცა. ესენი წავიდა სამივე. და სამი რეკრუტით მე ვიყიდი ვერავის სამწუხაროდ ახედან, ამიტომ უნდა ვიყიდო ერთი შილდ ოფიცერი, რომელიც მომივიდა მელინდა მეი. ორი რეკრუტი ახლა სამ შილდ ოფიცერზე, სამ შილდ ბარათზე ერთ დამატებით როკას მოწევს. ეს ყოველ სულ ინაი რადია 7 კაცს მარებია. ძალიან კარგი კარტია, მაგი მართალია. შემდეგი შემოდის Super Giant. Dangerous Sense 1 ხდება, Helping All Black Brothers and Play a Villain Reveal This Way. აუ, ეს არ გვინდა რა, ვილენი არ ამოვიდეს რა. არ მოხვდა ვილენი, არ მოხვდა ვილენი. რა შევა? კიდე ვილენი ამოვიდა. რა შევა? Dangerous Sense 2 აქვს, რომელიც ეხმარება ყველა Black Order-ის წევრს და სქემი თუ ამოვა, უნდა ვათამაშოთ ისიც. და სქემი იასნი ამო. რა ისი? 11 მანათია, აჰა. ამოვიდა სქემი. და უნდა ვათამაშოთ. ანუ სქემი შემოდეს თამაში. აა, წვანე ბარათს მიდის. წვანეც არა მაქვს. მეც არა მაქვს წვანე? აჰა. მოისა. მე ნიშ მაინც არ ამოვა. წვანე მაინც არ ამოვა. რა მაინც არ ამოვა წვანე. აჰა, ჩემი არის ყველაზე მაგარი მაქვს 3-იანი, ამიტომ ზედაბარათ ვირჩე. ზედაბარათი არის 0-იანი. ანუ მე ვეჭვე ძავახ. აი, ზედა ორი ნახოთ, 3-იანი და 4-იანი. შენ მოიგე. ანუ შენ არ გადააგდებ ბარათს, მაგრამ ამასაც 4-იანი აქვს შესაბამისად. შესაბამისად მაინც მასტერმაინდ მოიგო. ოხ, ერთი ხო ვერ მოვიგეთ რა. მოიგო მასტერმაინდს არ მოვიგო. სქიმა მოიგო. მასტერმაინდი გეთქვა თამაშება ჩვენ. სქიმა კი არ მოიგო, მასტერმაინდი არ მოიგო. სქიმა კონტესტო ჩემპიონი გამოგვიცხადა უბრალოდ, ჩემპიონს გამოგვიცხადა უბრალოდ. მე ბარათი უნდა დავადესკალო და დავადესკალებ რე იმას ვუნც. ჩემი ბალანს. ჩემი ხო? კი. კაი. ერთ ნათეხი? ერთ ნათეხი ავიღე. ეს კიდე ერთ შარტ მაგებიებს. აჰა. და ამ ორ შარტს დავხარჯავ. და ამის ფაც გავანახევრე. ანუ 3 ერს. და 3 ერს. აჰა. მე მაქვს 3 ფული ასევე. აჰა. იდი ამას. და ორი შეტევა, რომელსაც მე მიენი. აჰა. აი. არა, ეს ამი სამ შეტევაში რამე აქვს მომის. ა ელემენტალ განი კიდე ერთი არტეფაქტი სტარლორდის იმის მოკლა ჩემეძლო ვის მოკლა შეგელო მაგრამ მაშინ ამას ვერ იდიდი არა უშავს არაფერს მაგრამ მოკლა შეგელო დაჩი ორი დენჯერ სენსი მოხდა სამჯერ აიძია სიცოცხლეა ტიპე მაგრამ ვერ მოკლავდი ებონი მო გაიცა იმედია ისკეიპსი არაფერს არა არა ისკეიპსი უბრალოდ ერთ პარას დავაკეიოთ ჩვენ ახიდან და ვერ დავაკეიოთ ამას იყიდიოდეს მე? მე. მე სწორი რომ პოლასტერივით იქნება ახლა წავიდეს რაღაც იყოს ხო. ისე რონალდო ეკიუზერ. არც რონალდო ეკიუზერ. კაი, ნუ ანუ რახან ბრიჯზე ვიღაც არის. აა შარტი. თვითონ შარტს აიღებენ ესეც და ესეც.
კარგი, მე ვიღებ ერთ ატექს, ორი შეტევა და ორი რეკორდი. ორი რეკორდი ვიხედი. ერთ საიდკიქს ორი შეტევით. ვერავის უკრავ სამი შეტევით, ვერავის უკრავ, ეს ბარათები წავიდა ყველა და შემდეგი შემოდის გაიქცევა. ისევ ეს გაიქცა, შესაბამისად ეს მიცა ამას, ეს გაიქცა. ესენი გამოვიდა რაკეთს. დააკეთე. ესეც აიღებს ამას. მე მგონი ამას შენიყიდი. დააკეთეოთ ახლა ჩვენ ეს. ეჭვიან მეპარება რომ ამას იყიდი შენ. შენ თუ მაქვს აი ტელეფონი იყიდე მამა ყველა. საკიდელი კი არა, მუნდები მაქვს აკეიოები. ესე იგი ფილაველის channel cosmic power ორი ღირებულება აქვს და ყვითელი ბარათია და gain share და ყვითელი ბარათზე draw draw card. შენ და საშინელება გარდა. სამი ფული. ერთი შეტევა და მიხვდი ალბათ რაც ვაკეთებ. რას აკეთებ? ხილები? სხვა ვარიანტი მაინც არ მაქვს. კი ბატონო. კარგი. შემდეგი შემოდის რანერი. ემბუშზე ხდება კონტესტო ჩემპიონი ყვითელ ბარათზე და მე ვნახოთ რა ხდება. ჯერ ეს გაიცა. ესე წაიღო ამან. ეს escape-ზე არაფერი არ აქვს, მაგრამ ეს და KO-და. ვაინე, ვაინე, ვაინე. დავიდე აქეთ. გამიჩიხლა. და ერთი ბარათი უნდა გადავაგდოთ და ესე გადავაგდოთ. ეს შეხვდება. შემსოდი ძალიან ესე ყვითელ ბარათზე ხდება კონტესტო ჩემპიონი. Each player that loses must discard a card. If evil wins, the runner gains a shard for each card discarded this way. And he pushes toward forward two extra players. აუ, აუ, აუ. ძალიან ცუდი. თუ წავაგეთ ძალიან ცუდი. რა შევა? ყვითელი ბარათი გაქვს? მაშინ უაღრეს ბარათი რაც გაქვს, ეცადე რომ ჩამოხვიდე. შეტევა, ხო? ისა. აი, მეც 6 მიექვსდება. ასე ვთქვა, ყვითელი ბარათი მაგ და მიექვსდება. ორიანი და ოთხიანი. Yes. გადავჩით. გადავჩით მაგრად თან. რაშვებოდა ამაი, რასაც. რაშვებოდა და ანუ ვინ დაადისკარდებდა ბარათს? ამდენად მანდ დაადისკარდებოდა, ერთ მოიგებდა, იმდენ შანს აიღებდა და წინ წაწოდა ყველას. მართალია, მე ვერაფერს ვერ შევიდე, ვერაფერს ვერ ვკლავ, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში გადავჭით. ო, ორი რეკრუტი, სამი რეკრუტი, ერთი შეტევა, ხუთი რეკრუტი და დრო კარდი. 6 რეკრუტი და 1 გუნდი. 6 რეკრუტად მე ვიყიდი მას ვიყიდი. და ნუ მას ვიყიდი. გაიკვირდება და თუ სასწაული არ მოხდა ზან, ხო? ამის მოკლა შემიძლია. ძალიან კარგი, თუ შეგვიძლია მაგის მოკლა. კარგი, შემდეგი ნახოთ რა ხდება. გაიცა. არ გაიცა, სიმწვისტია. ლურჯი ბარათი, ლურჯ ბარათზე მიდის. არა, ჩემთვის მნიშვნელობა. აჰა, ჩამოვა სამი. ის ბარათი რატო გადააგდე, დაჩი? არა, დისკარდე თუ რა ვერ დაიმახსო რე. აჰა. გამოჩინე ისე ეს ყველაზე უმაღლეს. ერთი წამით მეც. ახლა. ია, შემდეგ ტეკ ბარაკი თიმას შვება და ეს გახმიხდება 12. თუ გაგი თუ გეკნა მაგ ხელში მაგროს კი. მე სამხრეთ 3-იანი მაქვს სულ. არა, 4-იანი მაქვს. აჰა. მარა სამაგეროთ მე 1, მე ის რამდენია? 3-ია, ხო? მანჯიგი. 4-ამდეც მაგი. 3-იანი და რა ჯანდაბა? თან რუჟი რა მოვიდა? იხმარი რა არის? ეს წავიდა. თვითონ ბარათ უნდა დავადისკარდოთ. მე არ მაინტერესებს, ჩატყობილია. აх. მიმო. აი. ჯანდაბა, დავადისკარდა ხო არა? ხო. ერთ ბარათ დაადისკარდა. აი. მოიშეძან ეს რო და ეს ჯერ აი, ამას დავადისკარდა ერთი ის მომენტში. ეს ჩემია და შე. კაი ბატონო, შემდეგ ვითამაშებ ამ ბარათს და დრო კარდი უნდა გავაკეთო.
არტეფაქტია. ხო, არტეფაქტია და დრო. ანუ ადამ ვორლოკი და დისკარდე? ხო. აი, მე. Danger sense sense ორში თამაშებ. აა, ორი შეტევა გაქვს. ორი შეტევა. აჰა. სამი ანუ მან. ეს ექვსი შეტევა. და ერთი ფული. სამი შეტევა, ექვსი შეტევა, სამი, ექვსი შეტევა და ერთი ფული. ექვსი შეტევა პირდაპირ შემიძლია მის მოკლაჟი. ხო. ოკალი მაგვერე. მაგრამ მაგმე უნდა ვარო დისკარდ ფაილიდან დააქეიოდე და რეკარტიო. ა მე დააქეიოდი დისკარდ ფაილიდან, გარდა. მაგ შემიძლია 9 შეტევას ავიდე და ორი კაცი მოკლა. ან 8 შეტევას ავიდე და ორი კაცი მოკლა. აი ეს ამორზებული ისმო. ეს ორი? ხო. ორ გვერდს აქეიობი, სამი. შეგვიძლია მოკლა, თუ გინდა მოკალა. ხო, კაკას მაგი მაწყობს მე. მე, მე. ანუ ამოშკლა. ხო. ანუ ორი შარდი გაიხმარე. ეს ორი შარდი დაიბრუნე უკან ისე და ეს ორი მოკალა. ანუ რაც გამომივიდა მე ყველაზე კარგად. ორი ხა ორი კარგად ვერ კარგად დააქეიო. მე მგონი რაც გეთვალე ამაში ყველაზე კარგად ის იყო რომ თან ორი შარდი სად დავკარგე. აჰა. და იქეთ კიდე დავაქეიო ვარდები. კარგი. ყინულს ვერ შეხედულო. არ ხო. კაი, ისე ეს შემოდის. აა სიდერამარის და დავადოთ თითო-თითო. შარდები. ამათ. კაი. ესე იგი ერთი შარდი ავიღოთ. კიდე ერთი შარდი ავიღოთ. მე რე ცითებათი გაქხელში? მაგარი გაქხელში. კაი, მაშინ ამითი გავამეორებ შენძალას და დროკარს გავაკეთებ. ორი რეკრუტი მაქვს. ერთი შეტევა და ორი რეკრუტი. მე საშნელი გარდა. მე ვერ შეტევა და ვირეკუტი. რამდენი შემიძლია ვიდე 4 შეტევა დროავდე, кай იქნება. მე ძე ვერავდი, ხო? 1 2 3 4 5 6 შეტევაზე ავდიო. 6 შეტევაზე თუ ადი, ხო? მოგ დეს კიდე 2 რეკუტი და 4 რეკუტი მაქვს და ესა 2 შეტევა და შემიძლია მოკლა. 1 2 3 4 5 6 6 შეტევა, 7 შეტევა, 9 შეტევა, 7 შეტევამდე შეგიძლია ხვიდე? შენ თუ მოყარა ვერ შარდს კი? არა, შარდების გამოყენებით. შარდებით ავდივარ 7-ზე, 6-ზე ვარ ახლა შარდების გამოყენებით. მე თუ მომყარა? აჰა. კიოს ხარ ფაილდა. ესა შევა, არა. ნამ 3-ზე ხარ შენ გინდა თქო ახლა? ასე შევი რა. პარა ვერ ფუტ, მას და მორჩა. აკვარა რა, ცოტა 6 ან სხვა. თუ 6 ან სხვა. აა, მაშინ 5 ან სხვა. 5 ანი მოვარე ას. 5 ან სხვა. 1 2 3 4 დავხარჯე, კი ბატონო, 5 ან მოვარე. მარ ჩემი ასე ისუნა მოგეკლა. ეს და ოკეია. ისუნა მოგეკლა. აი, მე შემიძლია დაკეივება. იმას არა, ახლა იმას დაემატება კიდე ერთი შანსი. რა პირ დაემატება ეს? და მქონდა 4 რეკრუტი, რომლითაც ვიყიდი აა ამას ვიყიდი. ეს 12-ზეა. შემდეგი შემოდის Super Giant Danger Sense 1 აქვს. და ვილენი არა მოხოია, კიდე ვილენი მოვიდა რა, ბედია რა გვაქვს არაფერში. კაი. Champions of Universe, წვანე ბარაც ხდება კონტესტო ჩემპიონი. Each player that loses must give this villain one of their shards or gain a wound. აი, წვანე ბარაც მიდის ჩემპიონის კონტესტი. მე წვანე ბარაცზე, რამდენზე ვარ? 4-ზე? მეც არა, მაგ არაფერი, აჰა. 4-ზე ვარ მე. 4-იანი და 5-იანი. მოგვიგო მაინც. და რა შვება ამ ნაიცას? ან შარდი უნდა მივცეთ ერთი, ან და ბუნდები უნდა ავიღოთ.
იმ სასწაული უნდა არა ფიშარდის სამიცემის თავი არა მაქვს მე უნცავი ხო რატო არ მინდა არ მინდა მე თარ მიცი ჯანდავა შენ აუ ვეთო ეს უნდა მექნება ერთ შარდი გეკუთნის, ერთი დრო კარდი გააკეთე. ერთი დრო კარდი გავაკეთოთ. მე ხატავება ეს კარდი რა არის რა. შეხედე 6 ფული. და ორი შეტევა. ორი შეტევა და 6 შეტევა აქვს დაში. ეს 5-იანია. ეს 1-იანია. თუ მოინდა კი 6 შეტევა. მე? უნდა მოკლა ეს. ამ ეს ვეღრა ვერც ის იმიტომ რომ არ მომატა ყველა ეს ერთი და ამპალი მომიწევს ამ 4 შარდი და 4-ის არა 4-ის 4 აქვს რაჩი ა 4-ია 2 გააქვს 2 გამოიყენე და მორჩა ერთი დაიბნო ერთი კარ დააქეივე გვირი ხო შეიძლება კი მომაშორე რეკორდი და შემდეგ იყიდე 6 ჰმმ. რავი იყო. რას გინდა? იონდუს რეალი კარტი ამოვიდა, ტექ ბარათია, Space Pirate. Choose one, gain a hero from the HQ for free or gain a shard of for each empty city space. Some Guardian Galaxies do both. ბოდასარე ვარ. ძალიან ცუდა გარდინა, მე ვაქეი ვარ. მეტი ბარათი ცუდი დაჩი. აი სტენდერი შემოვიდა, ცივსა გაჩედა ცოტა, აუ ნახე ცოტა ათები დარჩა. აუ. და ეს ხელსაც არ მიგია, ჩვენ ასე მაინდში. ანერ დავატო, შედავებს ვერავდი ვარ და. ახლა შეგედი რა მაგარ დაიმაკ. 2 გუნდი, 2 რეკრუტი. აი ესე. არც ის არ თამაშობ ამგეს. ვიხილები. კარგად იყავით. სუ კარგად იყავით. მე დაბერა. ვერაფერ შევშებოდი. შემდეგი შემოდის კორვუს პლეიები, აისტენდერი თუ მოვიდა 3-დან. არა მოვიდა. ასე რომ უბრალოდ 1-ის 2-ის როცა მეტი აქვს ამათ, ამათ. 7-იანი უკვე მოგა. 7-იანი კი არა, მეგონი შეიძლება მასტერმაინდს გავწვდე. თუ ჯანი დროკარდი გააკეთე. დროკარდი არა. ის შეიძლება კი. ვიღებ შარდს. აჰა, შარდი. მე რა თამაშობ ამას. ანუ ეს ხუთი და ყველი თამაში, ესენი რომ გამოვასაკებო, ესენი რომ არტეფაქტებია. Danger sense. Sense, danger sense. Danger sense. ორი ხო? ერთი master strike იყოს რა. ასე და რა master strike-ს მოხავს. მაგრამ ორი შეტევა მოქვს. სამი შეტევა. 6 შეტევა. აჰა. ორი ფული. შეგადე, ერთი შეტევა მოდება. არა, უშოთ, ესენი მოკალი რა, აგერ ეს მოკალი 7-იანია. და ამ გმირს აიყონ უკან. არა, დააქებ ერთ-ერთ გმირს ბოდიშკის რა აიყონ უკან. ამდენ შეტევა გაქვს? 6. 6 ახლა ერთი დახარჯი და ამას მოკლა. აი ისი ვარ დახარჯული, შემოგვიდა. ისე ვერ მოყლა. 6 გაქვს. ამას ყველას აქვს 2 სიცოცხლე. ამასაც 2 პლუს სიცოცხლე და გამის გამო. ამ სლაზე. აჰა. მამა, 6 გაქვს. 7 აქვს ამას. 1 დახარჯეთ ხო, შვილო? მოკა. აი ეს ვაისტენდერიც. ორი კუტაჩები რამე ეს? 5k o one of your hero. მომაშორე ფული. ორი რეკრუტი გადახცე და ჩენ. ორი რეკრუტი დამჭა ხო? ო საიქიქს აღარ. არ გინდა ეს? მანდა ამას აღარ. მთელი ჰიროებში ცოტა ვიცეთ. აი. შემოვიდა ეს. დაემატა თითო-თითო. სხვადასხვა კარტი მექნება ახლა. ექვსი შეტევა 10 შეტევაზე მაინც ავდივარ. თუ ძალიან კაი.
მოიცა. ხო, ნუ უბრალოდ ორი შეტევა. შარდს ვიღებ ერთ და დროქარს ვაკეთებ. კიდე ერთ შარდს ვიღებ. ორ შარდს ვიღებ კიდე. და ეს იქნება შესაძლოა 4 შეტევა ახლა. ანუ შემიძლია 4 შარდი დავწვა და ერთი ნებისმიერი ვილენი დავამარცხო, მაგრამ ორი შარდი დავწვა და ერთი ნებისმიერი ვილენი დავამარცხო. ხო. ეს ხო? დავწვი ერთი შარდი. 4, мама, 4 შარდი. დავწვი მე. მაინც დავწვა, რატო დავწვა? 4 შეტევა აღარ მაქვს. ერთს დავწვავ და ნებისმიერს მოკლა, ანუ 4-ად ამას ავწვა. რატო უნდა დავწვა ვერ ხვდები? მაინც დავწვა, 4 შეტევა მაქვს აგერ. ამას მოკლავ, ერთს, ერთს დავხარჯავ, ერთს დავიბრუნებ. მისას დავაქეივე კიდე ერთს. აგერ ერთი რეკრუტი, სულ გამოდის 4 რეკრუტი. 4 რეკრუტად მე ვიყიდი. მეგონი ამის კიდე მოგიწესო? აა, რაც სწავლობ ვიყიდი ის. და შემოდის ნებულას რეარი, ყვითელი ბარათია, daring raid, 5 შეტევა აქვს. Whenever you take a number of shards from villain mastermind or other player this turn, you get plus 3 recruits კიდე. აი. ამოდი. მილენი ამოდრიანი. აა, მასალა ეს ამ და ამოდრიანი. აჰა. გაიბათო. მე ავიღე ბახლე ჩატი. მე ჩადი ერთი დროკარტი. აჩო გამჭირდება. დროკა. Yes, ყлау მასებაინ. ალე კარგი. შეგალე 4 შარდი ხომ აქვს? კი. 4 შეტევა. აჰა. ეს 6 შეტევა. ეს 7 შეტევა. და ეს 5 შარდი. თუ ხო. და ეს 3 ფული და 5 და კლავ ამას. მასტერმაინდ. ანუ თუ შარდებს ახარჯავ, ეს არ იქნება 4 შეტევა მერე. ჯერ ამას თამაშობ და მერე ამას. და მაგას უნაჩუნდება თვითონ ასე? კი. კი. ამიტომ და უნაჩუნდება ეს. ლავიც. კარგი. კლავ. თუ ვერა. მე მგონი ვერა. რატო? იმიტომ რომ თუ შარდებს გახარჯავ, მაშინ ამას უარი შეტევა დააკლდება. ხოდა სხვა მოკალი აწე არ გვინდა, ჯერ ძალიან არ გვეჩქარება და სხვა მოკალი ჯობია, ანუ ქალაქის გადათავისუფლება და მაგასაც არ დახარჯო მაგდენს. 4 შეტევა, 6 შეტევა, ეს აქვს 7 შეტევა აგერ აქვს და მოკალი ნებისმიერი შეგვიძლია მოკრა. მოვატრიალე ფონგა, ეს რა გააჩერე ასე. მოკლავ ამას. 7 ან კლავ პიდაპი, არაფერს არ წარიყნებ? არ ვიტანებ, არა. კი ბატონო. რატომ და? ანუ მოვიდა. აქვს ამ ფაიცე? ისკეიპსია. ისკეიპსი არ აღშვებს. ერთად. აცი ფაიცე მომეკლა და დისკარდ ფაილი არ ამაქვს. სა ორი რეკორდი გაქვს. აი მოკავა. ორი რეკორდი მაქვს ხო? სხვას ვონი დიერა. სკიმ ტვისტი. ტეკ ბარაცე იქნება. მე საერთოდ ხდებარათ ხელში. არა. ახლა უკვე 4-ს ნახულობ. მე ზედა-ზედა-ზედა-ზედა ვიზამ რა. ორიანი. ანუ ვეჟული დავაკ. შენ რა გაქვს? 4-ის ზენეტი კარტი არ მაქვს მენა. 1 2 3 და 4. აჰა, 3. 3-ი, 3-ი, 5-ი, 3-ი. ოი. სადაც? სადაც? ანუ ეს წავიდა აქ და უკვე მეხუთეა, დაჩ მეექვსეზე წავაქეთ. მეექვსეზე.
ეს არტეფაქტია, რომელიც მაძლევს ერთ ამას. აქ ერთი შეტევა, სამი რეკრუტი, ხუთი რეკრუტი და ერთი უგუნდი. ხუთი რეკრუტი და ერთი უგუნდი. ერთი შეტევა. 1 2 3 4 5 4 5. კაი, მოგეთ ერთ შეტევას. 1 2 3 სამ შარტს გადავაგდებ და ამას მოკლავ. ერთჯერ დავიბრუნებ. და ეს კაც, ეს გულს, ეს კაც დააკეიოებ. და მქონდა 5 რეკრუტი, 5 რეკრუტით ვიყიდი. აჰა. შემდეგი ისევ რუნამდე იქი უძაგი, შემდეგი შემოდის ისევ რანერი და ყვითელი რაც რგვა ახლა კონტესტო ჩემპიონი. დაიგვირდება და ხაჟი. ორიანი გაქვს? მეც ორიანი მაქვს. ანუ 4-ზე ავდივართ მაქსიმუმ. 4-ზე ავიდა ესეც 4. ყველა მოვიგეთ, ესე იგი და ეს წავიდა წინ. მან ეს გაიცა. გადავიფიქრე ხოლმე რომ ასე მაინც. და ჩვენ არ წაგვიგია, უბრალოდ მაინც მოიგო რა. If he wins, the runner gains a shard for each card discarded this way and he pushes. ანუ ის დაგვიდა არ დაგვიდისკარდებია, მაგრამ წინწაცია ყველა. და მაინც უნდა დავაკეიო, ზარიდან. ერთი კარტი უნდა ვაკეიო აუცილებლად. ყვითელი ბარათი anticipate their movements, Yondu's ერთი შეტევა აქვს და Dangerous-ს სამი აქვს Guardian Galaxy-ს თამაშებზე. შეგიძლია henchmen-ს თუ ამოვიდა henchmen-იო, იმის ფაითერები გააკეთო რა. ესა პირველად რაც უნდა გავაკეთო, უნდა ავიღო შარდი ამის Star Lord-ის გამო. კი, მერე დრო კარტი. მერე დრო კარტი უნდა გავაკეთო. აჰა. მე შემილია მაქსიმუმ ავიდე. მოდი ავიღო შარდი კიდე. აქ მაგ 4 7 შარდი. ამიტომ მოვატრიალოთ ერთი. ხუთიანად, ორიანი არ გვინდა, ორიანი არ გვინდა, სამიანი, ორიანი, ხუთიანი და ორიანი დავტოვოთ. ან შეიძლება გავხედოთ უკვე. კაი. ეს არ არის ყველაფერი. მერე კიდე საიდან გაჩვენები შარტს. აი აქედან ვიღებ კიდე შარტს, მაგრამ არ ვაკეთებ ამის ეფექტს. აჰა. ვა შარდი. აჰა. ზუსტად კлау მასტერბაინს. მიდი მერე. მერე აღონ ამეების გამოყენებით. ორი შეტევა, კიდე 4 შეტევა და ეს danger sense. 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 Danger sense. პლუს 2 ხო, ორი კარტი. ორივე ესა. ვერენი. კი. კაი ბატონო. ანუ სამი შეტევა მაგია. 3. აჰა. 5 7 შეტევა. 7 დაუმატოთ. 7 არის 14. 14 არ ჭირდება დაჩი. ხო და ამიტომ 6 იმყოფნის, ხო? კი. კი ბატონო. დება. დება 1. კიმთვის ერთი გიგუნდება შენ უკან დანარჩენები დისკარდება. ება რა, ერთი დათმა მივაყენეთ ახლა პირველად. ძალიან ძალიან. ახლა ხდება კონტესტო ჩემპიონი. ისევ, ოღონ ლურჯ ბარათზე და ევილი ირჩევს 4 ბარათს ირო დეკიდან. Each other player that loses must KO. მე თუ წავაგე ოღონ შენ არა. KO half the bystanders. არა მაქვს თუ მოვიგე rescue 3 bystanders. If the grandmaster wins, he gains 3 shards each other player. შენ არ გეხება ეს. აი, ლურჯბარათია, მოიცა ლურჯბარათი, მე თუ მაგ ხელში რამე, ლურჯბარათი ხელში რა თქმა უნდა არ მაქვს და
შემილია მაქსიმუმ ჩამოვიდე 4-იანს. აჰა. ახლობთ 6-იანი, 3-იანი, 6-იანი, 5-იანი. ვიყოლა წავიდა. წაგი. მასტერმაინდ განმასწრება მოიგო. მე დავაგე, მაგრამ აი ცდები გარაყავს რებს რომ დავაქეიოებ და მიიღებს 3 შარტს. მაინც სამიც გავიდა. აჰა. დავაგე ეს ჰორიზონტ. აი წაიღე ესენი, თუ რამე რეკორდი გაგიყიდე თუ არა და მოშე ხე. მე და თორი განებული. გვაქვს რა მე? არა. არა. აი შემდეგი შემოდის ისე სიდერემ არისი. ერთი აქ, ერთი აქ. და მე ვიღებ 2 შარტს და მოდი ახლა აქ 2 ერთ დავიდებ ამდენ იმის გუდიოს ასე ეს მაძლევს კიდე 1 შარტს ასე მე ესეც მაძლევს 1 შარტს და მოდი ასე იყოს უი ჯამბერს ჰაშა მე ეს ამით შემილია ვითამაშო და კიდე გავიმეორო და ანდროკარდი გავაკეთო ან შენ ერთი რეკრუტია ერთ შეტევა ვიღო, მაგრამ მოდი დროკარდს გავაკეთებ. შენსაც ხო? არაფერი არ მომცა, ხო შენსაც და ერთ შეტევაა ეს რეალურად მეტი არაფერი. კიდე ორი რეკრუტი და კიდე ერთი რეკრუტი. ანუ 3 5 რეკრუტი მაქვს და ერთი შეტევა. თუმცა შემილია გამოვიყენო შარდები. შარდები რო გამოვიყენო 1 2 3 4 5 6 7 8 შეტევაზე ავდივარ მაქსიმუმ. რაფინერო შეტევა ჟოვავიდე? 6-ის გეყოფა 6-ის შარდისგან. 4-იანს მოკრავ, აგერ აფი შემჭირდება. ერთი შეტევა 2, 3 და 4. ამას მოკლავ. ამას დავებრუნებ, ერთ ქმნის დავაქეიოებ. და 5 რეკრუტიც, კიდე походу ამიზაი ჩემი და კარტ დავაქეიო და ვაქეიოებ. გუნს და 5 რეკრუტით ვიყიდი იონდუს ვიყიდი 5 რეკრუტით. შემდეგი შემოდის ისევ ადამ ვორლოკი და შემდეგი შემოდის ტრეიდერი. ტრეიდერი ვაკეთებს stack card-ზე, contest of champions. Each player that loses must reveal their hand and trade a non-grey card from their hand with a card in the HQ that costs the same or less. If ever wins, the trader gains a shard for each trade occurred. ანუ ესე რა არის? ჯერ ვაკეთებ stack card-ზე contest of champions. რაღაც ეკარზე და არა ყვითელზე. მე ვაფშე არ მოყავ ეკარდი საერთოდ არ მოყავს. გაჯანება რომ აქვს ყვითელი. ხუთიანია ჩემი. ჩემი 4-იანი. ანუ ახურობთ 2 კარტს, 6-იანი და 3-იანი, ანუ უეჭველი დავაგეთ და შეგვიძლია ხი ანუ ჩვენი ბარათი, ნონგრეი ბარათი შეგვიძლია კი არა. უნდა გამოვაჩინოთ ხელი და ნონგრეი ბარათი შევცვალოთ აქ ღირებული ბარათებიდან, შესაბამის ღირებული ბარათიდან. ბარათით. ჯეჟენ. მე ამას სხვა შეფერზე შევწვი და ავიღებ. აჰა, წავიღებ ამ დებილს. ამას ჩავდე. ამ ადრელეხ. არა, აქ ჩავდები უკან და ამან აიღო ერთი შარდი. აჰა, შენ შეგიძლია შევცვალო. შენ შეგიძლია ეს აიღო. ჩემ დაას გაგამეორებებს. ნახე. შენი ხო? ხო. ჩემი? შენი ხო იყო, მე მოყარე, მე ვითამაშე და შენ ხო? ეს პირველად მიიღებ ერთ ჩარდს. აჰა, და ბარათს იღებ. მე ბარათს ვიღებ. მე ამას თამაშობ და კიდე ბარათს ვიღებ. და ერთ შეტევას? ერთ შეტევას. ჯერ რა დაიყო მე? კაი. მე ვითამაშებ ამას. ჩამოვიდო უკან. გავამეორებ შენ ძალას და მაინც ავიღებ ერთ. აჰა. მე ვითამაშებ ამას. ეს არის 2 შეტევა, 3 შეტევა, 4 შეტევა და 5 ფული და გუნდი. 4 შეტევა, 8 შეტევაზე შემიძლია მაქსიმუმ ავიდე.
9 შეტევას. Да. 4 შეტევა თუ აქა გაქვს, 5 იქა გაქვს. А, ეს გული. А, ой, ой, ხუთი მა. 9. დიდა შეიძლება. ნუ, ყალი, მე ერთ ნებისმიერ 5 აინდაც, ეო. ერთი შარფი გადააგდე. არის ეს მოკალი და ებრუნი უკვე ხელში ისევ ერთი შარფი. აჰა. ამას ფაით ეფექტი არ აქვს. და მე აი ამას ვეკლავდი, ამას ორი შარდი ჰქონდა ბოდიში. იმიტომ შენს გააკეთე ტრეიდი და მეც. ამას ვეკლავდი. მაგ ჰქონდეს მან. სხვა მოკალი. აი ეს ხუთიანი მოკალი, ან ეს ხუთიანი მოკალი, რომელი ხუთიანი მოკალი? ეს მანჯკალი ორ შარდს უ გადავეცი. კი ბატონო, მაგრამ რა თქინდა? გამოკალე თუ გინდა? ანუ ანუ ანუ. ის შეც გადავეცი. რომელი გინდა? აა მაგრამ მე ამას ისევ დავიბრუნებ ხელში. როგორც ეს წავიდა? წავარჩუ ეს. მე მგონი ისინი რა ხდება? შემდეგი შემოდის King Twist. აი ეს თუ წავაგეთ, წავაგეთ თამაში. დიდი ალბათობით ეგეც წავაგეთ. აა წითელი ბარათია. წითელი ბარათია. არ წავაგეთ, იმიტომ რომ მე წითელი ბარათი მაქვს ხელში 5 აი და 10 მეტრს თუ გავიდე ეს და გაგატყობილა შენისა. ეს არის მე 3-იანი. 4-ყარაჟი ვეთ, მაგრამ. ვითელი? არა. ვაფშე რა. მოვიგეთ, სლივს არ მოვიგეთ, ვიდო, ერთი მოვიგეთ სლივს. იქს გავიდა. 5 ავიდა ჯერ. 6-ზე რა ავიდეს, დავაკეთე თავს. კაი, 2 შარდი. ანუ ამგეს გადავაგდებ და 5-იანი გადავაქცევ. მე ეს 6-ია. ეს ვიღებ ისე. აა შენ წააგე, შენ დიცარ უნდა გააკეთო. მოიცა რატო? იმიტომ რომ მე მოვიგე 10-იანი ვიყავი მე და შენ ვიყავი 5-იანი. 6-იანი. ანუ შენ წააგე. დიცარ უნდა გააკეთო ერთი. კაი. ესე იგი ორი შარდი წავიღეთ, მე ეს რო ვითამაშო, უნდა დავადისკარდო ერთი ბარათი და ვადისკარდე ხაგე ან შტერობა რეკრუტს, რომელიც ამ შემჭდება და შემდეგ რა ორი ბარათი მე წავიღებ. ეს არის ერთი შეტევა. ეს არის 3 რეკრუტი და ეს არის 4 შეტევა. ანუ 5 შეტევა და 2 რეკრუტი მაქვს. 5 შეტევი შემიძლია მოკლა ეს პრობლემოთ და 2 რეკრუტი თავიყანო იონდუ, რომელიც ახალი შემოსულია და არ გვითქვამს ლურჯი ბარათია იონდუსი, უისლინგერო, გეინე შარტ, ლურჯი ბარათზე. Burn n number of shards defeat a villain with printed VP equal to number of shards you burned. აუ, ძალიან მაგარია. არა, ვილენს მოკლავებს, მასტერმაინს მოკლავებს, ჩანდავ. აი. This can't affect a villain with 0 point. მაინც кай ვარტი. ანუ შეგიძლიაო ლურჯბარა თუ განთამაშები, შეგიძლია რამდენი შარდის კიდე, იმდენი და ანუ burn გააკეთო და იმის შესაბამისი ვიქტორი პოინტის რაც აქვს ვიქტორი პოინტიო, იმდენი და burn და მოკლა ვილენი. მაგი იმაზე მაგარი იქნებოდა. თიოში. მომასწრებელი ძო ვაშ მაგარი იქნებოდა, არა? არა, უშო. კაი, იონდუ ისევ და სულ გარდაშება მასტერ სტრაიკზე. ზედა კარს ნახულობთ. აა წითელ ბარათზე მიდის ისევ. ისევ სამიანი ყოველში და ამდავჟამად მეწავაგე. კაი, ზედა კარს ვითამაშებ რა. 0-იან. ანუ მე წავაგე უეჭვე. მოკლედ 3-იანი და 5-იანი ამოვიდა. მე მოვიგე. შენ მოიგე. მასერმაინდო ვერ მოიგო. აა ამიტო მე წავაგე, მე ვიდე გუნდს ეს შარტს არიფებს. კი ბატონო, პრობლემა არა, მე ვიგე. რატომ მოიგო? 6 იყო ის. შენ ამას იყავ. შენ 6 იყავ, მაშინ მოიგო მაგალითად. აჰა. ვითამაში. პირველს რასაც შვები ვიღებ შარლს. აჰა. და ვიღებ კარტს. აჰა, ხუთად გადავაქცევ ყველას. აი, აფია მოვიდა. მერე ავიღებ ისევ შარლს, ერთ შარლს. აჰა. მე კიდე შარტს ავიღებ.
კი ბატონო. არ დაუბერნა არაფერს. აა, დაუბერნა და რეარებია და აი, რომელიმე. აა, მაგრამ აი გაქვს რეკუტი? ჰმ. ორი შეტევა? ხო. ერთ შეტევა და Dangerous Sense ორი. აი მოდი ნახოთ ახლა რომ მეძავთ ჩვენ თავს. წვანე შემოდის, შემდეგი მასკინ ფიქს თუ დავდებით. წვანე. წვანე მე მაქვს 4-იანი. 8-იანს 8 ქულას გავდივარ. შენ როგორ აქვს საქმე? მე ვაფშე არ მაქვს წვანე ნაყინი. წავაგე მე არა მაქვს. მაშინ სკინ ფიქსი დავდო ზევიდან. ნუ რა, ჩემი 8-იანის იმედზე ვიყოთ. გაი. 8 მე მაქვს ანუ ეს ერთი შეტევა, ორი შეტევა, ხო? ორი შეტევა მაგ. 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10. 10 რა ნაირ რომა? 3, 4, ესა 4. იქ ემატება კიდე 7, ანუ 11 შეტევა გამოდის. 11 შეტევა. აფეში აქტიდება, ჯერ მაგის დახარჯვა, რომელიმე მოკალე თუ გინდა, რომელიმეს მოკლა, თუ არა და თუ არ გინდა მოკლა, არც არაფერი არ შეიძლება. კალაკი იყოს სარიელი ესა. სარიელი ესაც. ამაში მოკლავ? კი მოკლავ. 7 სიცოცხლე აქვს მაგას, მაგრამ მაშინ უნდა დახარჯო 3, ესა რა ქვია, შარდი და რატო უნდა დახარჯო 3 შარდი? მოაგროვე შარდები, რომ იქნება იმას დავარტყათ. კაი, დავაშვი, მე დავაშვი შენში. კი ბატონო. წაიღე შენი ბრათები და სკინ ტვისტია შემდეგი. შენი მეძე ვარ. ხო, ნახე შენს ბრათი გაქვს. იქნება მქონდეს ერთი წონე მან. აა მე რამდენი სკინ ტვისტია? 2 აქ არის, 5 აქ არის, რამდენ ბარათ უნდა მოიღოს? აა 4 უნდა მოიღოს ჯერი. ეწამი მე მამის მეტი არაფერი არა. 2-იანი? მეტი არა რა. 2-იანი? კი. 4-იანი და 5-იანი. გადავჭით. აუ, რა გადავჭით. აა სამაგიერ დაწავაგე. შენ წავაგე 1-ით, ხო? 5-იანი მოვიდა ბოლოს და მაგით. და მუნდი უნდა დავდისკარდო? რა ძგენ ის დავდისკარდ. ვაშინ ეგ რა მუნდი. კაი, მე ვიღებ ერთ შარტს. მე ორ რეკურს თამაშობ და პარაფერს ხომ მეტი არაფერი მაგას არ აქვს. აა მე ვიღებ კიდე ერთ შარტს. სამი რეკრუტი, ანუ 5 რეკრუტი სულ და 2 შეტევა. აა 5 რეკრუტით რა ვიყიდო ახლა მე? შენ ჩარდებში გაქვს მა ის რა ქვია 10. აჰა. მაგრამ შენ გაქვს 12 მაქსიმუმ, 12-ზე გაქვს. ხო და არაფერს არ ხარჯავ ჯერ, რომ ერთიანად დავარტყა მე 4 შენ დავარტყა, შენ დაფლაზე უეჭველი, 4 მე დავარტყა მოეჭველი. რაიც. ნუ მე 10 შეტევა მაქვს და რა ვიცი, შენ ახლა 7 გაქვს, მანდა ეს კიდე დაიმატებ 8 გაიხდება და რანაც უნდა დავარტყა თითო-თითო ჯერ. აა კაი, ესე იგი 14-ა ის ხო? კაი, ესე იგი მე მაქვს აქ 5 რეკრუტი, 5 რეკრუტით მე კი, მე ვარყავ ჩემს ლაზერზე. აუ, მე ორი ბარათი ზედ უნდა მქონოდა. გულიში. მოსადე გაცო. მე წახანი ხო ვითამაში. აა ეს არის კიდე ერთი შეტევა, 4 შეტევა, 3 შეტევა მაქვს. და Danger Sense 1 3 მაქვს. ნუ ნახოთ. 1 2 მე ვარყავ იმას ჩემს ლაზერზე. აა კი ბატონო. სკინ ტვისტია, სკინ შემდეგი სკინ ტვისტია, ლურჯი. ლურჯი რა თქვა, მაგრამ დიდი შენ ხელში. არც მე არ მაქვს ლურჯი არაფერი ხელში, ამიტომ გადავდოთ უკან სულ. ასე იყოს სულ ბოლოში იდოს. აა ანუ ერთი ვილენი ამოვიდა და ერთი შეტევა დაემატა, ორი შეტევა, 3, 4, 5 შეტევა გამომივიდა აქ. ანუ უნდა ვეცოთ ახლა რომ ლურჯები. აჰა, 5 შეტევა, კაი, აფიშა ხარ ხარჯავ ზედმეტ არაფერს და 5 რეკრუტით მე ვიყიდი. აა 5 შეტევა. 15 შეტევა გამოგდის. დავარტყა? დავარტყი ახლა. დაშველოდებით. რა ვიცი, კარგი დავარტყა. ახლა ერთი ახალ მოგრია ფაქ. ერთ იმ დავიდებ და სამი საწავი. აა კონტესტო ჩემპიონ წითელ ბარაც. აა 4 ბარაც იღებს. და ვინც წააგებსო, უნდა დააქეოს non grey hero discard file-დანო, თუ მოიგებ,
შეიძლება non gray hero KO ფაილიდან აიღო. თუ განასწორ მოიგებს, შარდი მეცი ერთია. Each other play შენზეა საუბარი დაჩი. შეიძლება დაგაქერში? ვაფშე არა. ლაგენტური. წაგებული ვარ. რა, ყველას მაგარი. 4. სამ და გამიმართლოს. 3. წავაგე. 3. წავაგე. აა, 6 და გავიდა. 6. კაი, 1 ისე დააკეიოე. Non-grey. Non-grey hero discard file. Oh, discard. ამას მანიშ არაფერში ვიყარე. Просто шардеф. კაი. კაი, ჩემს ახლა მე. ახლა შეიძლება. მოიც ჯერ. Python-ზე დაიჭირა ამა. მე. მე აღვეთი შარდი. ერთი კარტი. ავიღე ერთი კარტი. კარტი. მე ისე ვავიღე ერთი შარდი. აი, ახლა რომ უეჭველი დავარტყი, მაგე ვიცი. 9 აქა მაგ. ესეთი შეტევა 10. 10. ეს ორი შეტევა ამათ დავხარჯა. ორი შეტევა მაინც მოუჩება მე. მოდი. და ყველას არ დავხარჯავ. რამდენი შეტევა გამოდის საში? 2 5. აქ არის 5 შეტევა. თუ იმგეს ხარჯავ ყველას. ყველას არ ხარჯავ. მარა შეგადე. ე 5 11 ესენი დოდო ხარჯავ ყოფნის. ანუ ეხა ეს არის 4-ს. ანუ 4 შეტევა აქ. 100 დოტო 4 შეტევა. 100 დოტო 4 შეტევა. ხო. 4 6 7 და პლუს 5. მაინც ყოფნის. ჩვეულებრივად ყოფნის. აი ამდენ დახარჯოს არ ჭირდება. აა 100 რა დახარჯო, შენ 4 რა დახარჯო. 2-იანი და აა 2-იანი რა დახარჯო, სრულად ყოფნის. ამას დაარტყა მე ერთ დაიბრუნებ. და ნახოთ რა ხდება აქ. ახლა მწვანე ვარაცი და კონტესტო ჩემპიონი. ახლა მწვანე ვარაცი. შენ მწვანე ვარაცი არ აყოს. სამწუხაროდ დავშევით ასეთ რაღაცას. Loses must gain 0 cost card from the KO pile if you win reveal the top 4 cards ეს გასაგებია. თუ გრანდასტერი მოიგებს 4 შარდი დაამატეო. ბიჭო, წაიღეს. კაი. უნდა მოიგოს გრანდასტერმა. მოიგო გრანდასტერმა, ნუ რა შანსი აქვს მე მაქ. აი, ამ აქე, აქე და მეთამაში. ნუ ასკავედი თუ და არა. ან აუთ. 3-იანი, 4-იანი. რიანი? მაინც მოიგო. იმანს მოიგო. მე არ წავაგე, მაგრამ იმან მოიგო. გატანკობა ეცესი. და მიიღო 4. 4 შოთი. გარდა 14 სიოსკი აქვს. მაინც ვარ, მაგრამ აი, რა შენ რამე წაგიდერ ხოლმე? იქით რომ მეგი. აი, შემდეგი არის ისერ ტრეიდერი. და ტეკ კარტზე გვაქვს კონტესტო ჩემპიონი. ტეკ კარტი მე მაქვს 3-იანი. მე ვაფშე არ არის. ეს თამაშებელი. ეს აი და ნახულობს. იდება. აუ ხოლ მომეც მომ ამის მე ტეკ კარტი არა მოვდმე. მაშინ რაც აქვს ყველა დიდი გამოვლენა. მოგო მიჭიროს ორი ცალი სა გარანკოს. ანუ 8-ა მაგ. მე ვარ 6. ნახოთ. 4 კიდე რუიანი მოვიდა, შეერ. მაგრამ მე მაინც 8-ს. შენ მოიგე კი. აა შენ მოიგე, მე წავაგე და ერთი გასვლა უნდა გავაკეთო აქ. ეძა რა? რა? იზი რა რა ხდება? იზი დაო კარტი მასტერ ეს გრანდ მასტერი იმას ახვია რეალებს ჰა? ვიგე. აი გაცვლა გავაკეთოთ და ჩავდე ამას და ავიღებ ამას. და აი მათა ერთი ეს ამ. შენიში. ვისია შენია? შენი კარგი, ესე იგი
ერთ შარტს ვიღებ. აქედან ეს და აქედან კიდე ერთ შარტს ვიღებ. მე კიდე ერთ შარტს ვიღებ. მოდი ხუთიანს ავიღებ პირდაპირ. ასე. ასე წავიდეთ აქედან. მე სტროკადი შემიძლია გავაკეთო. და მოდი კიდე ერთ შარტს ავიღებ, რომ უეჭველი დავარტყათ. აი ეს ორი რეკრუტი. მე ორი რეკრუტი კიდე. ენჯესენს ორი. ანუ ორი ვილანია, იყონ ასე როგორც არიან. და ეს მეტი მაქვს, მაშკარად. და ერთი ბოლოში გამჭა გუნდი. კაი, ანუ სამი შეტევა. და რა შემიძლია როქნა მე სამი შეტევით? სამი შეტევით? აფერი მაქსიმუმ მეტი მეური ხო? ორი ორი შარდი შემიძლია გავხარჯო და მოკლა ერთი. იმისთვის რომ მე დავაქეიო გუნდი. აა, მასევე გავხარჯა 200, 3-ზე ჩამოვალ, კი არა და 4-ზე ჩამოვალ. მე მას გამომატებ კიდე ერთსევიდან და მას მოკლავ. და ახალ მოკალი და შარდი წავართვი მას, ეს ვაქეიობებს ერთ გუნდს და მაქვს 4 რეკრუტი. 4 რეკრუტით მე ვიყიდი ამ კარტს და მორჩა ჩემისვლა ამით. შემდეგი შემოდის სიდერა მაი მაინს, რა ქვია, მარისი, ესეც ამან დაიწო და ესეც ამან დაიწო. მიდი დაჩი. კაი ბატონო, რადგა ჩემისვლა? პირველი შევიღე ბერ ჩარტს. აჰა. მე ავიღე ბერ კარტს. აჰა. მე ავიღე კიდე ერთ ჩარტს. ჩემი ძალით, ხო? არა, ჩემი ძალით. აა, ამით, ოკეი. მერე ვითამაშებ ამას ორი შეტევა. და ვითამაშებ ამას და ვერა 13 შეტევაზე ავდივარ. ო. ხო. 2 1 2 3 4. აა 9 არის. 9 გერა 10-ია. 10? ხო, 14 შეტევაზე ადი. ავდივარ, მაინც ხო, გუნდი. 14 შეტევა ჭირდებოდა ისედაც. ხოდა მაგაზია. რატომ? ესე ორივე წავიდე, ერთ დაიბრუნე. და ოფიციალურად დამარცხებული. ყვითელ ბარაცე არის ახლა კონტესტო ჩემპიონი. ოთხბარაც იღებს იროდექიდან და each of the player that loses must discard down to 4 cards if you win draw 2 cards if the grandmaster wins gain 2 shards. აი ეს წავიდე შენთან, ანუ მე მაქვს 4-იანი ყვითელი. ну ахот так рамова ყვითელი 3-იანი ვიანი 4-იანი მაინც ამოვიდა ყვითელი. კაი, 4-ბარათან უნდა დავიდე მე. 4-ბარათან რომ დავიდე, ამას გადავაგდებ, ამას გადავაგდებ და დავალ 4-ბარათზე ზუსტად. კაი, ну вот чисто. И, რამეს ხება ხო არ გინდა? არა. კაი. აა კაი, უფრო დამარცხებული ხავს, მაგრამ მაინც მივიდეთ სამხრეთაზეც გავშკაჭოთ. ეს წავიდა. მე გავშკაჭოთ, მეგონი დიდხანს. კოლექტორი ცითელ ბარაცი არის ამ შემთხვევაში კონდესო ჩემპიონი. მე მაქვს 3-იანი. 1 და 2, შენ? მე და კონდესო ჩემპიონსა და ცითელ ბარაცს რა შევ? აა, უი. მჰმ, შვიდია. ამასაც 3-იანია, ანუ ამან ვერ მოიგო. აა და მოიგე. შენ მოიგე. მაგრამ ვინც წააგო, ყოველთვის უნდა მისცეს რაღაცა, რაც არ აქვს ყოველთვის. მაგალითად, შემიძლია მივცე 1 შარტი. აა და ეს ყოველთვის 1 შარტი. აი ეს დაიბნე ხაში. ავიღე მე 1 შარდი, მე აა ეს მასდას 4 შეტევას, იქნება გამომდინარე 4 შარდია აქ შემოსული. მე ეს მაძლევს 1 შარდის აღების უფლებას და ლოჯი ბარათი არ მაქვს ამწუხაროს. ეს 2 შეტევას მაძლევს, ანუ 6 შეტევაა სულ და ეს 7 შეტევა და დენჯერსენს 2-ია კიდე. აა 1 შეტევა მეკუთვნის. ანუ შულ გამომდის 8 შეტევა. 8 შეტევით აა
8 შეტევით მე მოკლავ ამას მოკლავ. ერთ შარტს ავიღებ და ეს გვეუბნება რომ შეგეძა აქეო კარტი დისკარდ ფაილიდან. კარტი დისკარდ ფაილიდან არ მინდა დავაქეო. ესე იგი ყველა წავიდა. რეკრუტი ამ ხონია, შემდეგი ვარაკი შემოდის. სიდერა მაის მაი მარისი გაჩვირი. დაი ბატონ. მე ვიჩ ეს პირველ რიგში, მე დრო კარდი. მე ვიჩო ამას და კიდე ერთ შეიძლება. მე danger sense ori master strike და skill და ეს მეუბნება რომ თუ master strike არისო? არისო, მაშინ draw card-ი გააკეთეო. მე ეს კიდე ერთი შეტევა და ეს ორი ოთხი შეტევა ჯერჯერობით. ექვსი შეტევა. ექვსი შეტევაზე ავედი. ექვსი შეტევაზე თუ არის? არა, ექვსზე არა. 2 3 4 5 6 7-ზე შემიძლია მაქსიმუმ გავკაჩო. ეხლა არის, ეს არის 1. ესაა 5, ესაა 6. აა, ეს 5 არა. სა 3 3 ისა გაქვს რომ მან. ხო. ანუ შეიძლება ესაა 2 3 4. 5 6 და 7. რა თქინა, მაგრამ ეს დახარჯო. გადო ხარჯო. მოგა ეს 3-ია. აგათ მოგავი და მოგა პიგდავი მოგავი, მაგრამ ესე მე მეც. მოკალი. დააქეიო ერთი კარტი. აქეიო. და შეგიძლია ერთი. ხელში კიდე მაქვს სათამაშოები. შეტევას არ ვაქეიო მომ შეშედო. ფული მომაშოლე. კიდურო ფამეს 4. ეს კიდე დრო თუ კარგი. 6 რეკრუტა და თამაშები არტიფა. სკი მასტერ სტრაიკი. ზედა კარტი ნახოთ, ეს არის 3-იანი ციტაბარათი, ციტაბარაცი არის შესაბამისად. ეხლა თამაში მე არ მაგცეთებარა თუ 5-იან ჩამოვიდივარ. შეიძლება მაგცეთებარა და შეიძლება ჩამოხდე. ჩები არა. არა გაქვს 6 6 გავიდა მოკლედ ეს. ორივე წავაგეთ ჩვენ. ვადის კარდებს პარაც. პარაც. და კიდე რა შევა ეს? აა, ვადის კარდი არა, გულს ვიღებთ. თუ ანდა ზენიოს და დისკარდიო ეს იყო აბა აი იქ იყო ხო უნდები უნდა გვეყონდა ხან ჩვენ ძახან უნდები უნდა გვეყო ძახან მე მეწონიგია ეს არ გვეუბნებოდა აა აქედან თუ ვაგებ მაშინ მოშვებოდა რა ქვია იგებდა აა შარტს იღებდა ეს დისკარდ დაუნ არის მაგი გავაკეთე კაცო აა ეს გოდის კარდები და ბარაზა თუ მასტერ მაინდი იგებდა მაშინ but one to evil team ფინა რა აღმოჩნდა მუნც ვიოდები თუ სკიმთვის კაი და ჩემშვა ხო შეიძლება იყო ამ წუთში და შენიშვნის მე ერთი შარდი სამი რეკრუტი და აი სადაც ერთი შარდი მოგვქონდა, სამი რეკრუტი და ერთი შეტევა და ერთი შეტევა და სამი დენჯერსენ სამი. არაფერი კაი. მათ საერთოდ გვათამაშოთ ზევით. ერთი შეტევა, ორი შეტევა და აქ მოაქვს 1 2 3 4 5 6 7. ანუ 9 შეტევას ავდივარ მაქსიმუმ. 9 შეტევას ადიხარ? აი, ანუ და ორ ამას დავბერნავ. და ორ კარტს ავიღებ. ეს მაძლევს შარტს და თუ აკეთებ შეიძლება ლურჯი ბარათი, რომელიც არ აკეთებ შეიძლება შევშვებ. და
ეს მაძლევს ორ რეკრუტს კიდე. მე დიახ ვერთე. ანუ ხუთი რეკრუტი და ორი შედება მაქვს სულ. ხუთი რეკრუტით ვიყიდი შემდეგი არის master strike-ი, სადავარად სამოვიღებს, ეს არის tech barat-ი და 800-ა გასული რეალურად. ახლა grandmaster. Grandmaster-ი 800. ოდიში, tech barat-ი არა. წვანე barat-ი და 12-ა. 12-ა grandmaster-ი? კი. 12 charts კი არ არის, დაჩი. Contest of Championship-ში არის 12. ჰა. მე არ პერმაკავს. აზრი აქვს, ესენი წავიდა ორივე. გამასწორა მოიგო, აი მე გუნდები. გუნდები. და პლუს 1 შარდი დაემატა გამასწორს. ახლა შემის. კი. მომეცი 1 შარდი? აი 1 შარდი. ავიღეთ კარდები? ავიღეთ არა, ავიღე. ავიღე კარტი. მერე კიდე ორი კარტი ავიღე. მერე კიდე მერე შენი ის თამაში და კიდე ერთი ის ავიღე, შარდი. აჰა. მერე ეს თამაში მეორე და კიდე შარდი ავიღე. აჰა. მერე კიდე შტავში და კიდე შარდი ავიღე. აჰა. კიდე ვეღარ უძებ შარდს. მე ეს dangerous sense ორია. მში სენია. ორი skin twist-ია. კიდე ორი შეტევა და კიდე ორი შეტევა და კიდე უნდა. 2 4 5 ხუთი შეტევა და ნაკამაკ 7 ყოფნის ზუსტად. კი ბატონო. ლავ. იუ იუ. დავაზე საქენანმა. ეს ეს მოკლა. დარჩენილები იყო სულს კი მთვისტები. გაგიგვიდება და. კაი, დავითვით ახლა კულებს და გამოდებით მაგ ეს გრანდმასტერი დამარცხებული ყავს. მომახშონე ეს. Infinity Sombrero. Damas. Damas. ესე 30 კვადრატი დამიკლოდა მე 54 დაჩის და მინუსებში წავიდა ფიკულა პლუს კიდე იქ 5 არა 5 6 7. 7 სკემთვისტი. ანუ ეგ არის შენი 21 კულა. მოკლედ გრანდმასტერი დამარცხებულია. კიდე წინ დახჭა 2 mastermind-ი ამ expansion-დან და შემდეგ მოგვიძებს ცოტა პაუზას აღება და დავიბადოთ ახალ expansion-ს. გვიყურეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი და ითამაშეთ მეტი board game-ები.